ფეხბურთიც დაამთავრე ხო იქ რაღაცა გურიაში ეს გემი და წახვედი, საწახვედი რა. რა ხდება შენ კარიერაში? Ну მე დინამო უნდა დამეტოვებინა ყველა ვარიანტში რა იქ. აი შემაზის დღეს რა რა ბაზაზე შესვლა ხო? ხოლმე კარგად ხავდ მეთქი და წამოვედ. ისარა და გურიაში იბერია. ხო, იბერიაში ხო. ხო და გურიაში ერთი სეზონი ჩავთავრე და ვარჯიშზე მოვიტეხე მარცხენა ფეხი და დიდი თითი. ბუც შიფს ამოვატყი რა. ფეხბურთელის. ხო. და ვერ მოვიჩინე, ეს თითი ვერ მოვიჩინე. ხო. ალბათ ესეთი ბედი მიწერია მეთქი და კარგად ეყავი ფეხბურთო მეთქი და ჩამოგვიდებულები რა. აი მერე რატო არ გააგძლეთ? აი არ მწნელობა ან დირექტორ ან რაღაც მენეჯერული რამე. არა, ერთ პერიოდ დაკარგული იყავი ხო? ეს საერთო. აი მწვნელის ნერვი მე არ მაქვს. აი მას ან გულახდილად ვიძახი. მწვნელს უნდა იმდენი მოთმინება და იმდენი ნერვების მოთოპა. და ამ დროს მე იმდენი ნერვულობები მაქვს არ გადატანილი. აი ამ ჩემს საფეხბურთო კარიერაში, აი დღესაც რიგ მომენტებში, ცხოვრების ორ მომენტებზე მაქვს საუბარი, თავის შეკავება მიჭირს. ხოლმე უბრალოდ აი სადაც იცი რომ იქ აი შენი ნერვებიდან გამომდინარე შეიძლება საქმე ერთის მხრივ ააწყო, მაგრამ აი შენი ნერვებიდან გამომდინარე, ხასიათიდან გამომდინარე საქმე გააფუჭო, აი იქ მე არ შევტოპავ არასოდეს. ესეთი მომენტი თუ გქონიათ, რომ აი ფეხბურთი შემჯავრდა და რაღაც აი მაგალითად ამ წინ წავეკითხე ბაჯო ფეხბურთს საერთოდ აღარ უყურებო და საერთოდ არ მაინტერესებსო და აი ესეთი მომენტი თუ გქონიათ. ფეხბურთი როგორ შეიძლება და შეიჯავდეს? ეგრე თქვა კაცმა. გამიგია. გაუფრენია მაშინ ბაჯოს. გაუფრენია მაშინ ბაჯოს. დავისვენეო რა ეს. ო, ფეხბურთი დავალავა და ჩემი ცხოვრება. აი დღეს რო უყურებ მე ხვიჩას თამაშს. სიხარულის ანცრებლები მომდის ხო? მიხარია უკვე.